გამარჯობათ. დღეს არის ჩემი მეორე ვიდეო გაკვეთილი და ეს ვიდეო გაკვეთილი ეძღვნება ძლიერ ზმნებს, ანუ კერძოდ ეფუძიან ძლიერ ზმნებს. ეს ეფუძიანი ძლიერი ზმნები თავის ფიზიკურ ხმოვანს უღლების დროს იცვლიან მხოლობით რიცხვის მეორე და მესამე პირში, ანუ ხმოვან იში ან იეში, ან რა და საერთოდ უცვლელ რჩებიან. ანუ ეს სამი ვარიანტი არსებობს. ჩვენ რომ გავარჩიოთ ერთმანეთისგან რომელი ზმნა რომელ ფორმას იცვლის, მათი ზეპირად სწავლება არის საჭირო. ჩვენ გვაქვს ზუსტად 6 ზმნა ეფუძიანის, რომელიც ფუძისეულ ხმოვანს იცვლის მხოლობითი რიცხვის მეორე და მესამე პირში იეში. ეს ზმნები არიან მაგალითად ბეფელენ, ბეფალ, ბეფოლენ, ნიშნავს ბრძანებას. მეორე ეს არის ემფელენ, ემფალ, ემფოლენ, რჩევა. გეშეინ, გეშა, გეშეინ, მოხდომა. ლეზენ, ლას, გელეზენ, კითხვა. ზეინ, ზა, გეზეინ, ყურება. და ბოლო არის შტელენ, შტალ, გეშტოლენ, მოპარვა. ეს იყო პირველი წესი, ანუ ის თავის ფუძისეულ ეს იცვლის იეში. გარდა ამისა ჩვენ გვაქვს შემდეგი 6 ზმნა, რომელიც თავის ფუძისეულ ხმოვანს არ იცვლის, ანუ ფორმა უცვლელი რჩება. ესენი არიან, კარგად რომ დავინახოთ, გავადიდებ. მაგალითად შტეინ, შტანდ, გესტანდენ, დგომა. გეინ, გინგე, განგენ, სიარული. ბევეგენ, ბევოგ, ბევოგენ, ამოძრავება. ვებენ, ვობ, გევობენ, ქსოვა. ჰებენ, ჰობ, გეჰობენ, აწევა. მელქენ, მოლქ, გემოლქენ, წველა. ანუ ახლა რა ხდება, რას ნიშნავს, რომ ფუძისეულ ხმოვანს არ იცვლიან? მე ქვემოთ მაქვს ნაუღლები, მაგალითად ერთ-ერთი ზმნა მიწერია, მაგალითად განვიხილოთ პირველი. ლეზენ, ჩვენ ანუ მე წინ რამოდენიმე წუთის წინ ვახსენე, რომ ეს ლეზენი იცვლის ფუძისეულ ხმოვანს და მხოლობითი რიცხვის მეორე და მესამე პირში, ანუ აი აქ შეხედეთ, მხოლობითი რიცხვის მეორე და მესამე პირში მისი ფუძისეული ხმოვანი, ანუ შეხედე, ფუძისეული ხმოვანი ე გადავიდა იეში. ეს ეხება მხოლოდ და მხოლოდ მხოლობით რიცხვს, თორე მრავლობით რიცხვში ისე რჩება, როგორც იყო. ანუ ბრუნდება ისე თავის ფუძისეულ ხმოვანზე, ანუ ვია ლეზენ, ია ლესტ, ზიზი ლეზენ. ანუ იგივე დარჩა, თავისი ფორმა მიიღო მრავლობით რიცხვში და ეს ეხება ყველას აბსოლუტურად. მეორე წესი იყო, რომ თქვი, რომ გვაქვს 6 ზმნა, რომელიც ფორმა უცვლელი არიან. ეს იმას ნიშნავს, რომ მეორე და მესამე პირში, აი შეხედეთ, აი აქ მეორე და მესამე პირში მან თავისი ფუძისეული ე დაიტოვა, ანუ აღარ შეიცვალა, არც იში გადავიდა და არც იეში, და იქ დარჩა როგორც იშგე, ანუ მე მივდივარ. თუ გესტ, შენ მიდიხარ. ეაზი ეს გეტ, ანუ ის მიდის. აქ ყურადღება უნდა მივაქციოთ, რომ შუაში ჰ-ზე როცა წერია, ჩვენ მას არ ვკითხულობთ და ამიტომ ხმოვანს ვაგრძელებთ ხოლმე საუბრის დროს. ანუ იშ გე, დუ გესტ, ეაზი ეს გეტ. და მრავლობით რიცხვში არის მერე ჩვეულებრივად. ვია გეინ, ია გეტ, ზიზი გეინ. ეს იყო ორი წესი და დანარჩენი სხვა ზმნები გადადიან ავტომატურად იში. მაგალითად ბერგენ, პარკგე, ბორგენ, ეს არის დაცვა. ანუ მე რო ვთქვა, რომ მე ვიცავ, ანუ ის ბეაგე, დუ ბიორგსტ, ეაზი ეს ბიორგტ, და ასე შემდეგ. ანუ ყველა ზნაზე ქვემოთ მიწერია აგრეთვე, აი აქ მაგალითად ის ჰელფე, მე ვეხმარები. დუ ჰილფსტ, შენ ეხმარები. ეაზი ეს ჰილფტ, ის ეხმარება. ჩვენ ვეხმარებით ვია ჰელფენ, ია ჰელფტ, ზიზი ჰელფენ. ამ შემთხვევაში ნახე, ანუ ეს ხმოვანი ე გადავიდა იში. ის ჰელფე, დუ ჰილფსტ, ეაზი ეს ჰილფტ,
ვია ჰელფე, ანუ მრავლობით რიცხვში მე ის იგივე არის. ანუ იგივე იმას ნიშნავს, რომ როგორც იყო ფუძეში, როგორც იყო ინფინიტივში, იგივე რჩება. ანუ არ ვცვლით მრავლობით რიცხვში არაფერს. ვია ჰელფე, ია ჰელფთ, ზი ჰელფენ. და ასე შემდეგ. გამონაკლეს ახლა ჩვენ რა გვაქვს აი ამ ეფუძიან ზმნებზე. გარდა ამისა გვაქვს სამი ზმნა, რომლის უღლების დროს ყურადღება უნდა მივაქციოთ მართლ წერას. ანუ ეს პირველი და მეორე ზმნები არიან, ანუ ეს ორი ზმნა არის ნემენ აღება და თხეთენ შეცვლა. და ეს ახლა რა ხდება? ისინი გადადიან რა თქმა უნდა იში, იმიტომ რომ იეში და ფორმაუცელში ესენი არ ეწერა. მათი უღლების დროს დავაკვირდეთ ის ნემე, ანუ მე ვიღებ დუ ნიმსთ. შეხედეთ, ფუძისეული ე გადავიდა იში და გარდა ამისა მან, ანუ ეს ჰ ასო დაკარგა საერთოდ, ნახეთ, აი აქ საერთოდ აღარ წერია და ეს მ ასო, მ ასო გაიორმა, განახეთ, აი აქ გაიორმა გა. ის ნემე დუ ნიმსთ. ეაზი ეს ნიმთ. ვია ნემენ, ია ნემთ, ზი ნემენ. მრავლობით რიცხვში კი ისევ დაბრუნდა ჩვეულ ჩვეულ ფუძეზე, ესე ვთქვა. ანუ იგივე დარჩა. ასევე ეს არის თხეთენზე, ანუ ის თხეთე დუ თხიცთ, ნახე? Du trittst. Ანუ პოზიციაული ე გადავიდა იში, როგორც ხედავთ, და თანხმოვანი თ გაორმაგდა. Du trittst. Er sie es tritt. Wir treten, ihr trittet, sie sie treten. Პრავლობით რიცხვში იგივე დარჩა. ანუ ეს იყო ჩვენი გამონაკლისები. გარდა ამისა, მე მინდა ვისაუბრო ერთ ზმნაზე, რომლებიც შეიძლება უკვე თქვენ თვალში მოგხვდათ. დღეს ჩვენ საუბარი გვაქვს ეფუძიან ზმნებზე, ხო? და აქ მიმიწერია ერთი ზმნა, ეს არის გაქრობა. ერლოშენ, ერლოშენ აგრეთვე ნიშნავს ჩაქრობას, რა იცეცხლი თუ არის. ანუ საერთოდ გერმანულში ზმნებს მარტო ერთ მნიშვნელობას ესე ვერ დაუწერ, იმიტომ რომ კონტექსტიდან გამომდინარე სხვადასხვა რამეს ნიშნავს. ამიტომ ტრანდადებიდან გამომდინარე უნდა მივხვდეთ ხოლმე რომელი მნიშვნელობით გამოვიყენოთ. ერლოშენი, როგორც ხედავთ ფუძეში, ჩვენ არანაირი ო არ გვაქვს. ამიტომ ფუძე ხავ ვიცით, ანუ უნდა ჩამოვაშოროთ ინფინიტივის დაბოლოება, ანუ ენი და დაგვრჩა ფუძე. ყველა ზმნაზე ესე არის, საერთოდ ენს ჩამოვაშორებ და დაგვრჩა ზმნის ფუძე. და ჩვენ როგორც ხედავთ ზმნის ფუძეში, ზმნის ფუძე არის ერლოშ, ხო? აქ ე ასო საერთოდ არ გვაქვს, ხო? მაშინ რატო წერია ამ ეფუძიან ზმნებში? ერლოშენი არის გამონაკლისი ზმნა, რომელიც თავის ფუძისეულ ოს იცვლის იში. მიუხედავად იმისა, რომ მას საერთოდ არ აქვს ინფინიტივში ფუძეში ო, მეორე და მესამე პირში ის უმლაუტიან ოს იცვლის იში. და იქნება იშ ერლოშე, დუ ერლიშტ. ეაზი ეს ერლიშტ. და მრავლობით რიცხვში მერე უკვე ისევე ბრუნდება, როგორც იყო ინფინიტივში, ანუ საწყის ფორმაში. ვია ერლოშენ, ია ერლოშტ, ზი ერლოშენ. ანუ ჩვენ ვაქრობთ, თქვენ აქრობთ, ისინი აქრობენ. ანუ ეს იყო განსხვავება, ეს ზმნა უნდა დავიმახსოვროთ აუცილებლად. იმიტომ რომ ესეთი ზმნა არის, რომელიც ხშირად ხმარებადია და შეიძლება შეგხვდეთ. ამიტომ მისი სწავლა არის აუცილებელი. რომ შევაჯამოთ ბოლოში, თავარია აუცილებლად, რომ ისწავლოთ ეს 12 ზმნა, ასე რომ ვთქვათ, ზეპირად, რომლებიც გადადიან იში, ან საერთოდ არაფერს არ იცვლიან. გარდა ამისა, მართლწერის დროს ყურადღება მიაქციეთ, როგორ დაწერთ ზმნა ნემენს და თხეთენს და აგრეთვე ზმნა გაქრობას. და დანარჩენი ყველა ზმნები, ანუ აქაც მაქვს ჩამოწერილი, ეს ყველა არ არის, რა თქმა უნდა, გადადიან ისინი მეორე და მესამე პირში იში, ანუ ფუძისეულ ხმოვანს იცვლიან იში. ზმნის უღლების მაგალითები ქვემოთ მიწერია და შეგიძლიათ ნახოთ. ეს იყო დღესული. კარგად ბრძანდებოდეთ.